Ეთერში ახალი 6:25-ში მიმდინარე მოვლენები 21 ადამიანი დაიღუპა და 50-ზე მეტი დაშავდა ავღანეთში მომხდარი ორი აფეთქების შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტმა ყადაარის ხალხმრავალ ბაზარზე მიიტანა იერიში სავაჭრო ცენტრში ტერორისტი დანაღმული მოტოციკლეტით შეიჭრა. ტერორისტიდან რამდენიმე წუთში ხალხმრავალ ადგილზე კიდევ ერთი ბომბი აფეთქდა. ტერორისტი ნატოს საჰაერო ბაზასთან ახლოს მოხდა. ჩინეთი და რუსეთი სტრატეგიული თანამშრომლობის გამტრიცებაზე შეთანხმდნენ. პეკინში ვიზიტით მყოფი ვლადიმერ პუტინი ჩინეთის მთავრობის წევრებს შეხვდა. მოლაპარაკების საფუძველზე პეკინი და მოსკოვი ეკონომიკურ და სამხედრო პარტნიორობას გააძლიერებენ. ორი ქვეყნის სამხედრო ფლოტი ყვითელ ზღვაში ერთობლივ სწავლებას კიდევ ერთხელ გამართლოს. ბოლო ორ წელიწადში რუსეთმა ჩინეთთან სავაჭრო ბრუნვა 40%-ით გაზარდა. 2015 წლისთვის კი ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა 100 მილიარდ დოლარს გადააჭარბებს. ბაშარ ასადმა ახალი პრემიერ-მინისტრი დანიშნა. თანამდებობის დაკავებამდე რიად ჰიჯაბი სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო. ჰიჯაბს ახალი მინისტრთა კაბინეტის დაკომპლექტება დაევალა. ოპოზიცია ახალ პრემიერ-მინისტრს უნდობლობას უცხადებს. ასადის მოწინააღმდეგეების განცხადებით ჰიჯაბი მართველი პარტია ბაასის ყველაზე დიდი მხარდამჭერია. Anders Breivik ის სასამართლო მოსმენებზე მოსამართლე კომპიუტერში ბანქოს თამაშობს. მედიაში ამის ამსახველი ფოტო მასალა გავრცელდა. ოსლოს სასამართლოს პრესპიკერის განცხადებით ეს ფაქტი არ ნიშნავს, რომ მოსამართლე სასამართლო პროცესზე ყურადღებით არ არის. Anders Breivik ის სასამართლო ოსლოში უკვე ერთი თვეა მიმდინარეობს, პროცესს სულ 5 მოსამართლე ესწრება.